საფრთხე, რომელსაც ყოველდღიურად ხშირად დღეში რამდენჯერმეც ვეხებით. ქაღალდზე ამობეჭდილი ქვითარი ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშია. Გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ონკოლოგია, რეპროდუქციული პრობლემები, ალერგიული რეაქცია და ინტოქსიკაციები. Ეს რისკების არასრული ჩამონათვალია. Მიზეზი კი ტოქსიკური ნივთიერება ბისფენოლ A, რომელიც გამოიყენება ქვითრის დასამზადებლად. Ეს ნივთიერება ყველა თერმო ქაღალდზე დატანილია და ამის საშუალებით აღიბეჭდება მასზე ნაწერი. Ანუ ჩეკებზე ნაწერი ამის საშუალებით ამოდის. 5 წამის განმავლობაში, როდესაც გიჭირავს ხელში, ეს ნივთიერება აღწევს კანიდან ორგანიზმში, ხვდება ძალიან მარტივად. დროთა განმავლობაში იწვევს ონკოლოგიურ დაავადებებს, დიაბეტს, გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს, უშვილობას და მოკლედ ჩამონათვალი ძალიან დიდია. ძალიან მარტივია ამ ყველაფერზე ინფორმაციის მოძიება, ყველას შეგვიძლია ინტერნეტში და ეს ტყუილი ნამდვილად არ არის. ტოქსიკური ქაღალდი ყველაზე საშიში იმ ადამიანებისთვის არის, ვისი პირდაპირი მოვალეობაც მათი ბეჭდვა. ასეთ ფურცელთან შეხება ყველაზე ხშირად მოვლარეებს უწევთ. დღეში დაახლოებით 100 ჩეკზე მეტი ამოდის, ერთი რულონი თან აკოფნის. თან ბავშვი აქვს, თან მოხუცმი აქვს. ასე ვიცოდით რა საშიში ხო? არა, არ ვიცოდი, ახლა პირველად გავიდე თქვენგან, ნამდვილად არ ვიცოდი, თორე ალბათ მოვერიდებოდით მოხუც ან პატარას არ მიმატოდებდი მაინც ხელში და მე გადავაგდებდი პირდაპირ. Bisphenol A ტოქსიკური ზემოქმედება ყველაზე საშიში ბავშვებისთვის არის. ინტოქსიკაციის შემთხვევაში ყველაზე მარტივი შედეგია ალერგია, თუმცა საფრთხე გაცილებით დიდია. Ირკვევა, რომ პატარებში განსაკუთრებული ინტერესი იწვევს ქვითრის ქაღალდები და არის შემთხვევებიც, როდესაც ბავშვები ტოქსიკურ ფურცელს პირში ციდებენ. ბავშვებს ზოგადად პატარა ასაკის ბავშვებს მათი შემეცნებისთვის ყველაფერი საინტერესოა და ზოგადად აინტერესებს და ყველაფერს თქვა პირისღუში იდებენ. ამიტომ ის ქაღალდი, რომელიც შეიცავს ამ ნივთიერებას, პირისღუში მოხვედრის დროს შეიძლება ამანაც ხანგრძლივად მოქმედების დროს ინტოქსიკაცია გამოიწვიოს. ესტროგენის და ანტიანდროგენული თვისებები, ანუ ჰორმონების თვისებები აქვს და აზიანებს ქსოვილებს, სხვადასხვა ორგანოებს. ეს არის თავის ტვინი, ეს არის იმუნური სისტემა, ასევე ენდოკრინული სისტემა. Bisphenol A ადამიანის ორგანიზმში მარტივად ხვდება. ტოქსიკური ნივთიერებით კონცენტრირებულ ქაღალდთან 5-წამიანი კონტაქტით საკმარისია. მოხდეს მისი ორგანიზმში შეჭრა. ჭარბი დოზის აკუმულაციის შემთხვევაში კი შეუქცევადი პროცესები ვითარდება. Საშიშ ნივთიერებათა ჩამონათვალში შემავალი ბისფენოლ A-ი დამუშავებული ქაღალდი მნიშვნელოვანი ზიანის მომტანია გარემოსთვის. ის პლასტმასისა და პოლიეთილენის მსგავსად არადეგრადირებადია. თერმოქაღალდზე ქვითრის ბეჭდვის ტექნოლოგია ასეთია. ამ შემთხვევაში არ გამოიყენება საღებავი, მის ფუნქციას საშიში მჟავა ასრულებს. გახურებად ქაღალდზე დატანილი ბისფენოლ A-ს დახმარებით გახურებისას იცვლის ფერს და სწორედ ამ დროს აქტიურდება ტოქსიკური ნივთიერება. მისი მოხვედრა ჩვენს ორგანიზმში მრავალი გზით შეიძლება და მათ შორის კონტაქტური გზით, ანუ კანზე შეხებითაც კი შესაძლებელია მოხვდეს ჩვენს ორგანიზმში და მერე სისტემური გავრცელება პოვოს. ყველაზე მოწყვლადია ბავშვი, განსაკუთრებით ორსული, იმიტომ რომ ეს არის ნაყოფის განვითარების შემაფერხებელი, მის თავის ტვინზე, რეპროდუქციულ სისტემაზე მოქმედებს, ისევე როგორც ჰორმონალური დისბალანსის გამოწვევა შეუძლია და ენდოკრინული დარღვევებიც ასევე მრავლად, ასე ვთქვათ, მოიაზრება ამ ბისფენოლთან კონტაქტის გამო სამწუხაროდ. მოიაზრება, რომ ეს არის გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე მომქმედინარეთით, ასევე მაპროვოცირებელი შესაძლოა იყოს ტიპი 2 დიაბეტისაც და კანცეროგენთა რიცხვშიც მოიაზრება, რომ შეიძლება ჩაეწეროს. საფრთხის გათვალისწინებით უკვე დაწყებულია მუშაობა ქვითრის ქაღალდის ტექნოლოგიურ ცვლილებაზე და ბისფენოლის შემცველობის ნებისმიერი ნაწარმის აკრძალვაზე. ზოგადად მითითებულია ხოლმე, რომ თავისუფალი ფრი უნდა იყოს მისგან. აქვს თავისი რეკრეაციული, აი სამ კუთხეში ჩასმული რიცხვებიც, რომელიც 4 და 7 მიგვანიშნებს, რომ მისი შემცველია და მისი გადამუშავების დროსაც კი პრობლემა. ბეჭდვის დროს ეს მჟავა ბისფენოლი, რომელიც იფარება და რჩება ამ, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ საბეჭდ მასალაში, ამ თერმოქაღალდში და რაც უფრო ხანგრძლივი იქნება ექსპოზიცია და სხვადასხვა ის აქ მნიშვნელობა ჩვენი ხელის მდგომარეობას. მშრალი ხელი ნაკლებ ბათ იწოს, რაც უფრო ტენიანია და დასრულებული უფრო მეტია ექსპოზიცია, რაც უფრო მეტი გვექნება კონტაქტი და ხანგრძლივად უფრო მეტი რისკია, რომ ჩვენს ორგანიზმში აისახოს. ჩეკი გნებავთ?
ამ შეკითხვაზე სწორი პასუხია არა. ალტერნატივად არსებობს ელექტრონული ქვითარიც. მათკივისთვისაც გარდაუვალია თერმოქაღალდთან შეხება, სასურველია მინიმუმამდე დაიყვანონ ფიზიკური კონტაქტის დრო ან გამოიყენონ ხელთათმანი.